სამ დეკემბერს შეზღუდული შეზღუდვის მქონე პირთა საერთაშორისო დღის აღსანიშნავად სასტუმრო რედისონ ბლუ ივერიაში კონფერენცია გაიმართა. შეხვედრაზე ცნობილი გახდა, რომ თავრობა და პარლამენტი რამდენიმე საკანონმდებლო ცვლილებას გეგმავს. პირველ რიგში მინდა შევეხო დღევანდელ შეხვედრას. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ურთიერთგაცვლა ინფორმაციის მოსაზრებების, რათა ჩვენმა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მოქალაქეებმა იგზნოს სახელმწიფოსგან ყურადღება, სახელმწიფოსგან მხარდაჭერა. ისინი არიან ჩვეულებრივი ჩვენი მოქალაქეები, მათ არაფერი განსაკუთრებული არ ჭირდება, მათ ჭირდებათ რომ თანაბარ პირობებში იყვნენ როგორც სხვა ჩვეულებრივი მოქალაქეები. ირაკლი ალასანიას განცხადებით თავდაცვის სამინისტროს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის სპეციალური პროგრამა აქვს შემუშავებული. პირველ რიგში ჩვენ უკვე მემორანდუმი გვაქვს გაფორმებული პარაოლიმპიურ კომიტეტთან და ჩვენი მებრძოლები, დაჭრილი ვაჟკაცები მიიღებენ მონაწილეობას სპორტულ შეჯიბრებებში. გარდა ამისა ჩვენ უკვე დავიწყეთ ინფრასტრუქტურის მოწესრიგება ჩვენს ქვედანაყოფებში სხვადასხვა ბაზებზე, რომ შესაძლებლობა ჰქონდეთ ყველა შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანს გადაადგილების თავისუფლად ბაზაზე. და რაც მთავარია, ჩვენ ასევე დავგეგმეთ და მომავალ წელს განვახორციელებთ, რომ ყველა ამპუტირებულ ჩვენს ჯარისკაც გაუკეთდება სრული რეაბილიტაცია მაქსიმალური ამერიკის შეერთებულ შტატებში, პროტეზირება, უახლესი თაობის პროტეზები და ისინი დაუბრუნდებიან საკუთარ ქვეყანას და საკუთარ სამსახურებს. ეს იყო ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა. მე ბევრი რამ გავიგე, რის განხორციელებასაც ჩვენს არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად შევეცდებით თავდაცვის უწყებაში და შერაღებულ ძალებში. ეს ადამიანები არ ეთხოვნენ შეღავათებს, არამედ სახელმწიფო ვალდებულია უზრუნველყოს მათთვის თანაბარი შესაძლებლობები და სწორედ ამას ეწოდება ეს განვითარების სტრატეგია. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრ დავით ნარმანიას განცხადებით, უახლოეს დღეებში საქართველოს პრემიერი ხელს მოაწერს შესაბამის ტექნიკურ რეგლამენტს, რომლითაც ყველა საჯარო დაწესებულება და თვითმმართველობები ვალდებულები იქნებიან 5 წლის განმავლობაში საჯარო ინფრასტრუქტურა შესაბამისობაში მოიყვანოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ადაპტაციის ნორმებთან. ჩვენ თავყურებას გაუწევთ იმას, რომ ადგილობრივმა თვითმმართველობებმა ეტაპობრივად განახორციელონ ეს ყველაფერი. შეხვედრაზე ცნობილი გახდა, რომ პარლამენტში გაეროს კონვენციის რატიფიცირება მოხდება, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა ინტეგრაციას შეუწყობს ხელს. განიხილეს ზოგადად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების პრობლემები, რა უნდა მოგვარდეს და რას მოიცავს კონვენცია, რომელიც ამ ეტაპზე უნდა მიიღონ, რომელი კონვენციის რატიფიცირებაც უნდა მოხდეს, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების უფლებები და ინტერესები უნდა იყოს გათვალისწინებული. და მე ვფიქრობ, რომ მართლაც ასე იქნება და გაითვალისწინებენ და მიეხედება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების უფლებების დაცვას და ზოგადად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების მდგომარეობას. კონფერენციაზე განხილულ საკითხებს სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს შორის კრიტიკული შეფასება მოჰყვა. მითია თითქოს შესაბამისი პროგრამის გარეშე ფარატინა ქახალძე სახელმწიფოს მიერ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა წლად გამოცხადება ხელს შეუწყობს საზოგადოების ცნობიერების ამაღლებასა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებრივი მდგომარეობის გაუმჯობესებას. რეალობა კი ისაა, რომ ეს სადაც მსგავსი დოკუმენტები გამოიყენება ფასადად უმოქმედობისა იმ საჯარო მოხელეებისა და ორგანიზაციების მიერ, რომლებიც უშუალოდ არიან პასუხისმგებელი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებრივ მდგომარეობაზე. ამის შესახებ ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელმა კობა ნადირაძემ საინფორმაციო სააგენტო მედიამოლთან ინტერვიუში განაცხადა. მე მჭირდება ადაპტირებული საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ჩემი და ჩემი შვილის უფლებები დაცული უნდა იყოს. მე მჭირდება განათლების მიღების შესაძლებლობა. მინდა მე და ჩემი მეგობრებს ჰქონდეს თანაბარი შესაძლებლობები.